თბილისში სამგორში მდებარე საწარმო GVG პლასტში $750,000 ინვესტიცია განხორციელდა. საწარმო სხვადასხვა ზომისა და ფორმის პოლიეთილენისა და ბოთლების ჩასაწყობ ცელოფნის პარკებს უშვებს. შპს GVG პლასტი ადგილობრივ ბაზარზე სხვადასხვა მსხვილ კომპანიასთან თანამშრომლობს, მათ შორისაა ნიკორა, ორი ნაბიჯი, სპარი, იოლი, ავერსი, კოდა და გორგია. კომპანიაში ამ ეტაპზე 50 ადამიანია დასაქმებული. Компания არის აღჭურვილი უახლესი ტექნოლოგიებით. დღეს კომპანია აწარმოებს ბიოდეგრადირებული პოლიეთილენის პარკებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თვითონ ტექნოლოგიები არის უახლესი. კომპანია მოახერხა იმპორტირებული პროდუქციის ჩანაცვლება და დღეს უკვე ის მუშაობს ექსპორტზე. მას ექსპორტზე გააქვს უკვე პროდუქცია, როგორც სომხეთში, აზერბაიჯანში, ასევე რუსეთში. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ როდინაულში რძის გადამამუშავებელი საწარმო გაიხსნა, რომელიც 15 ფერმერისგან შემდგარი კოოპერატივის საკუთრება. საწარმოში წარმოებული პროდუქცია ბაზარზე დაახლოებით 1-2 კვირაში გამოჩნდება. პირველ ეტაპზე საწარმო მხოლოდ სხვადასხვა სახის ყველს გამოუშვებს, მომავალში კი მაწვნის, ხაჭოსა და რძის სხვა ნაწარმის წარმოებასაც გეგმავს. პროდუქცია ბაზარზე სახელით ზესტაფონური გამოჩნდება. კახეთის რეგიონში გურჯაანის რაიონში ადგილობრივმა მალხაზ ქლიბაძემ 11 ჰექტარზე კაკლის ბაღი გააშენა. მალხაზ ქლიბაძე პროგრამაში დანერგე მომავალი 2016 წელს ჩაერთო და 11 ჰექტარზე კაკლის ბაღის გაშენებისათვის და სარწყავი სისტემის მოწყობისთვის 40,977 ლარის სახელმწიფო დაფინანსება მიიღო. პროგრამის ფარგლებში ამ ეტაპისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით გვაქვს უკვე 1700 ჰექტარზე მეტი ბაღი გაშენებული სხვადასხვა მრავალწლიანი კულტურის და თანადაფინანსების სახით უკვე 8,600,000 ლარს გავცდით, რაც გაიცემ ბენეფიციარებს. დანერგე მომავალის ფარგლებში გავაშენეთ 11 ჰექტარზე ჩანდლერი ჯიშის კაკალი. ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი კარგი შანსი, რომ მომავალში ჩვენაირმა ადამიანებმა, ფერმერებმა ან ადამიანებმა, რომელიც მიწასთან ახლო არის, ჰქონდეს გარანტირებული შემოსავალი და იყოს ცოტა უზრუნველყოფილი იმაზე მეტად, ვიდრე ეხლა ვართ. ოფშორებში გადამალული თანხების რაოდენობა 7-დან 25 ტრილიონამდე დოლარს აღწევს. გაეროს მონაცემებით ყოველწლიურად ქვეყნები ასეულობით მილიარდს კარგავენ ოფშორში გადამალული თანხების გამო. ორგანიზაციის განცხადებით სახელმწიფოები უფრო აქტიურად უნდა შეებრძოლონ თაღლითებს, რომლებიც თავს არიდებენ გადასახადების გადახდას. ექსპერტები ასევე მოუწოდებენ ქვეყნების ხელისუფლებებს ერთობლივად იმუშაონ ოფშორული ზონების ლიკვიდაციისთვის და დააწესონ უფრო მკაცრი ფინანსური რეგულაციები.